შენდურ ტექნომას და ამ ვიდეოში ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება დავრუთოთ Samsung-ის მოწყობილობა მარტივად და რაც მთავარია უსაფრთხოდ. ეს მეთოდი არის უნივერსალური და მუშაობს ყველა Samsung-ის მოწყობილობაზე მიუხედავად იმისა, თუ რომელი წელს მოდელია ან რა ვერსიის Android-ი აყენია. ამისათვის ჩვენ ყველა ვარიანტში დაგჭირდება USB კაბელი, თვითონ ტელეფონი და ყველა ვარიანტში კომპიუტერი. ჩემ შემთხვევაში ეს იქნება Windows-ი. ფონისთვის ბოდიზ გიხდით, უბრალოდ ჩემს სტუდიას და თბილისის ხელამინდებს გავეკეცი, ამ სიტუაციაში კი ეს არის ფონის მაქსიმუმი, რაც შემიძლია შემოგთავაზოთ. ეხლა კი მოდით უშუალოდ გადავიდეთ საქმეზე და დავრუთოთ Samsung-ის Android. პირველ რიგში შევდივარ setting-ებში და ძებნაში წერთ ესეთ რაღაცას. Build number. ვაჭერთ build numbers და გადავდივართ ესეთ მენიუში, შემდეგ სწრაფად რამდენჯერმე, სანამ არ დაგვიწერ შეტყობინებას, რომ დეველოპერების პარამეტრი გააქტიურდა. თუ თქვენი Samsung-ი არის იმდენად ძველი, რომ ძებნის მენიუ არ აქვს, build number-ი შეგვიძლია ვნახოთ about და software info-ში. ამას შემდეგ, რაც build numbers რამდენჯერმე საფათ დავაჭერთ, setting-ების მენიუში გვიჩნდება ახალი პუნქტი, როგორიც არის developer options-ი. Developer options-ში აუცილებლად უნდა იყოს მონიშნული USB debugging. როგორც ხედავთ, ჩემს developer options-ში არ არის ისეთი ფუნქცია, როგორიც არის OM unlock-ი. თუმცა, თუ ესეთი რამე არის თქვენს developer-ების პარამეტრებში, ეს ფუნქციაც აუცილებლად უნდა მონიშნოს წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ინსტრუქცია არ იმუშავებს. მაგრამ თუ რა თქმა უნდა OM unlock-ი არ არის, რა თქმა უნდა არ არის საჭირო და USB debugging-ით სავსებით საკმარისია იმისთვის, რომ ინსტრუქცია შესრულდეს. ამის შემდეგ უკვე ჩვენ ვინაცვლებთ კომპიუტერში. ხსნით ბრაუზერს და ვიწერთ Odin's და SuperSUS. რაც შეეხება Odin's, ეს არის პროგრამა, რომლის დახმარებითაც ჩვენ შეგვიძლია Samsung-ის Android-ებზე ჩავწეროთ სხვადასხვა partition-ი, მათ შორის პროგრამაც, და ეს ძალიან გამოსადეგარია მაშინ, როცა განახლება არ მოგდის, მისი დახმარებით შეგვიძლია ახალი სისტემა გამოვიწეროთ და დავაყენოთ. რაც შეეხება SuperSUS, ეს არის არქივი, რომელიც დარუთავს ჩვენ სისტემას და რა თქმა უნდა დაგვიყენოს პროგრამასაც, რომლის დახმარებითაც შეგვიძლია სრუტუფლებები მართოთ. SuperSUS გადმოწერის შემდეგ უნდა გადავიტანოთ ჩვენი ტელეფონის შიდა მეხსიერებაში, ხოლო Odin-ი ამოვაარქივოთ, მნიშვნელობა არ აქვს, სად ამოვაარქივოთ მას. ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია ტელეფონი გამოვრთოთ. მას შემდეგ, რაც ტელეფონს გამოვრთავთ, აუცილებელია შევიყვანოთ ის download mode-ში, ანუ რეჟიმში, რომელშიც შეგვიძლია მასში ჩავწეროთ სხვადასხვა partition-ი. აქ არის ორი ნიუანსი. ანუ არსებობს Samsung-ები ღილაკების ორი სხვადასხვანაირი ტიპის განლაგება. მაგალითად, როგორც ჩემ შემთხვევაში, არ home ღილაკით და home ღილაკის გარეშე. თუ გვაქვს home ღილაკი, ვაჭერთ home ღილაკს, ჩამთვალ ღილაკს და ხმის დამწევ ღილაკს ერთდროულად სამივეს და არ უშვებთ. ამის შემდეგ ტელეფონი შედის download mode-ში და გვეკითხება შეგვიძლია გვინდა თუ არა ნამდვილად ამ რეჟიმში შესვლა. თუ გვინდა, უნდა დავაჭიროთ ხმის ამწევ ღილაკს და უკვე ამ რეჟიმში შეგვიძლია მივაერთოთ ტელეფონი კომპიუტერს და გავაგრძელოთ უკვე მუშაობა Odin-ში, მაგრამ სანამ ამას ვიზამთ, მინდა ვთქვა იმაზე, თუ როგორ შეიძლება download mode-ში შევიყვანოთ მოწყობილობა, რომელსაც არ აქვს ფიზიკური ეს home ღილაკი. ეს ხდება ზუსტად ანალოგიურად ჩამთვლით ხმის დამწევით, მაგრამ home ღილაკის ნაცვლად გამოიყენება Bixby-ის გამოძახების ღილაკი. მაშასე ჩვენ ვართ უკვე download რეჟიმში. მოდით შევაერთოთ ის ჩვენი მოწყობილობა კომპიუტერს და უკვე განვაგრძოთ მუშაობა უშუალოდ ლეპტოპზე. მას შემდეგ, რაც ჩვენი Samsung-ი შევიყვანეთ download mode-ში, შევდივართ საქაღალდაში, სადაც გვაქვს ამოარქივებული Odin-ი. ხსნით Odin-ს და ამ შენიშნოს ყურადღებას არ ვაქცევთ, ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა და ვაჭერთ OK-ს. ჩვენ ხედავთ, რომ აქ გვაქვს COM პორტი და გვიწესს, რომ მოწყობილობა დამატებულია. ეს ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგად არის და შეგვიძლია ჩავწეროთ ფაილი, რომელიც მოგცემ შესაძლებლობას ბევრი რამის, ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ამ ფაილის გადმოსაწერად შევდივართ ლინკზე, რომელიც მონებრივია იქნება აღწერაში, აქ ნახულობთ მოდელების უამრავ ჩამონათვალს.
ну, უნდა ვიპოვოთ ჩვენი მოდელი. ჩემ შემთხვევაში ეს არის S6. S6 Edge. ჩვეულებრივ S6 Edge. მას შემდეგ რაც გავხსენით S6 Edge, ვნახულობთ რომ არის S6 Edge-ის ბევრი სხვადასხვა მოდელი. აქ აუცილებელია რომ გადმოვიწეროთ ზუსტად ჩვენი მოდელისთვის და იმის სანახავად თუ რომელი არის ჩვენი ამ ჩამონათვალიდან ვაკვირდებით ჩვენ ტელეფონს რომელიც გვაქვს დაუნლოდ მოუჩი შეყვანილი და ვნახულობთ product names. ჩემ შემთხვევაში ეს არის SMG925i და ამიტომ ვიწერ ბუნებრივია ჩემი მოდელისთვის. აქ გვაქვს primary America ან Europa, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ფაილი არის ზუსტად ერთი და იგივე. განსხვავება არის უბრალოდ სერვერი, საიდანაც ამას გადმოწერს. ყოველთვის ვიწერთ ბოლო ვერსიას, ყველაზე ახალს, რომელსაც ბოლოში უწერია tare. ეს არის TeoRep recovery. რომელსაც ოდინით ვაყენებ, ოდინში გადავდივარ ოფშენში და აუცილებლად ვთიშავთ auto reboots. ხოლო შემდეგ ვაჭერთ AP-ს და აქ უკვე ვეძებთ ჩვენს ფაილს, რომელიც ეხლახანს გადმოვიწერეთ და ეს არის ფაილი TeoRep. მას შემდეგ რაც AP slot-ში ჩვენი TeoRep recovery წარმატებით აღვრჩიეთ, ვაჭერთ starts. და მიმდინარეობს ჩაწერა. მას შემდეგ რაც გაამწვანებს, შეგვიძლია უკვე ტელეფონი გამოვაერთოთ კომპიუტერიდან. მას შემდეგ რაც ოდინი დააყენებს recovery, შეგვიძლია USB გამოვაცალოთ და დავაჭიროთ შემდეგ ღილაკის კომბინაციას. ჩემ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არის მოწყობილობა, რომელსაც home ღილაკი აქვს და როცა ვახსენებ კომბინაციას home ღილაკზე დაჭერით იმ ადამიანებისთვის, ვისაც home ღილაკის ნაცვლად აქვს Bixby-ს ღილაკი, დააჭირეთ Bixby-ს ღილაკს. ესე იგი, მას შემდეგ რაც ჩაიწერა TeoRep, ვაჭერთ ხმის დამწევ ღილაკს, ჩამთვალს და home ღილაკს. არ გუშვებთ ხელს არცერთ, სანამ ეკრანი არ ჩაქრება. როცა ეკრანი ჩაქრება, ხმის დამწევიდან გადაგვაქვს თითი ხმის ამწევზე. დანარჩენ ღილაკებზე თითი ისევ გვიჭირავს. არ გუშვებთ მანამ, სანამ არ ნახულობთ ესეთ რაღაცას. აქ ვაჭერთ ინსტალს. ჩამოდივართ swipe-ით ზემოდან ქვემოთ. ვირჩევთ SuperSUS, რომელიც ჩვენ აქ ჩავაგდეთ. swipe-ით მარცხნიდან მარჯვნივ ეთანხმებით მის დაყენებას. და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ამ recovery-ის დახმარებით თქვენ შეგიძლიათ დააყენოთ არამხოლოდ root უფლებები, არამედ განაახლოთ სისტემა, ჩააწეროთ არაოფიციალური Android-ები თუ გაქვთ ძველი Samsung-ები და ხართ გაჭედილი Android 5-ზე, 6-ზე ან თუნდაც 4-ზე, გაქვთ შესაძლებლობა განახლდეთ 9-მდე და თუნდაც 10-მდე. ამას შემდეგ, რაც ეს დაყენდება, გამოგვიჩნდება ღილაკი reboot system. რის შემდეგაც სისტემა ჩაიტვირთება და თუ რა მოხდება სისტემის ჩატვირთვის შემდეგ, ამას ეხლავე ნახავთ. მას შემდეგ, რაც ჩაიტვირთა, ჩვენი smart-ი ხედავთ, რომ გაგვიჩნდა ახალი პროგრამა SuperSU, რომლის დანიშნულებაც არის ის, რომ ამათმე პროგრამას მიანიჭოს ან არ მიანიჭოს root უფლებები. ამის შესამოწმებლად შეგვიძლია გამოვწეროთ რაიმე root check პროგრამა. ამ ნიშნულობა არ აქვს, რომელი ყველა მუშაობის პრინციპი არის ერთ და იგივე. მოდი მე გადმოვიწერა ამას, იმიტომ რომ სხვაზე მეტი აქვს შეფასება, თუმცა არანაირი ნიშნულობა ამას არ აქვს. შეგვიძლია ასევე გადმოვიწეროთ ტერმინალი და მასში ავყრებოთ ესეთი ბრძანება, როგორიც არის SU და root უფლებების კონის შემთხვევაში ამოგვივარდება კითხვა იმის შესახებ, მივანიჭოთ თუ არა ამ პროგრამას root უფლებები. ედი. აი, ჩაულობდოთ გვეკითხება, მივანიჭოთ თუ არა. Ну, მივანიჭოთ. ნახოთ, ას დაგვიწერს. ეს არის root-ით. მე ვიღეთ ის, რაც გვინდოდა. დღეისათვის სულ ეს იყო, თუმცა დარუთების თემა ჩვენ სახლზე ამით ამთავრდება. უახლოეს მომავალში ყველა ვარიანტში გამოვა ვიდეოები იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება დავრუთოთ სხვა ბრენდის smartphone-ები. ჩვენ კი აუცილებლად დაწერე კომენტარებში, რომელი ბრენდის დარუთაა შენთვის საინტერესო. და რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა და გამოწერეს ღილაკის გვერდზე ზანზალაკის ჩართვა, იმისთვის რომ არ გამოტოვო ეს ვიდეოები, ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით.